აი ეს იქნება აი ეს ნო. ავსი ვარ რა. კარგი. ნო, გავი. შეაღვიძე. შეაღვიძე. ტელეფონი გირეკავს, ბიჭო, ტელეფონი, ოუ. ტელეფონი გირეკავს, ბიჭო. მოგონი რა. ტელეფონი. ახლა მაგას გინდა ტელეფონმა დაურეკოს. აი აი. აი მასაჟი. აუ ტარია, ხო არ მოხდარა, ეგეთი მოწვენდა დღე. ხო ე, გაახელა თვალი. ტელეფონი გირეკავს ბიჭო. ჯერ დალეჩვილი ეიღე ყურმილი. ანუ კი არა, ყურმილი ეიღე, ბიჭო. მე ვერ გეცით ხო? მე რა ვიცი, ვინაა? ხო? ხო? ბოლო დონეზე რაღაც ტელეფონი აიღო, ვაფშე ვარ. ხო დავტანჯა ბოჯიშვილი. გრძნობა დაკარგულია. ვინ იყო, ვინ? ისინი დედას არ შევეცი. არა, ბიჭო, რა შევეცი, რას ქვია? აუ მე თუ ბოდიში ძმაო შეიძლება შინაური იყო. არა. ალო. სადაა? სადაა? ალო. სადაა? უპასუხე, ბიჭო, ალო, რო იძახე იმასავე. ხო მოგიტყვა, ხო მოგიტყვა. სულელია, ბიჭო, ეგ ნორმალური არის. უპასუხე, ბიჭო. დებილია, ვინც ხარ ურეკავს და არ პასუხობს. ის შეყვარებული ყავს, ალბათ იგი ურეკავდა. უ რა გაილავაშია. ცოცხალია? მზე, ქართული სიზმარი, რომელ საათზე? ვიცე ვისე ვაფრინდა, დილა მშვიდობისა. საქართველოს გულისთვის. ჩვენც კი მოვდივარ. ის და თავის გაჭირო. Yes, აბახა ეს. მაგი ვარასკოი ხუთი. ეგ არ დაგა. რა ვერ წაართვა, ვერ მოხადა თავი. შვიდ უწერია მარკაზე ჟიზვარავს კოლორადო. ჟინზვარა. დამბაბი ამოხიერებში და ნაპარსა კატა. გველი ხარ? მე ვარ გველი? ნამპალი არა. ნუ ხო მეიხედე არა არ გადმეიკეცო მაგი ყური გააკეთე თესლურად შენ რო იცი. ყური გააკეთე. თავს აწონებ მაგი ყური გვიჩვენე ელფი ელფი ბავშვობა შეხე. არა, მეშვიდე ჯუჯა. მერვე. მოცული რა შვიდი ჯუჯა რო პიპკია და შვიდი. ბოლოს ქვია თრუხი. მეშვიდე ჯუჯა არა იგი? მე ვარ თრუხი. და რა ეგ ერთ ვინ გირეკა? ეგ ახლოს ე იყო თორმეტი შოუში ძიმე გაცინა და მოიგეში რომ ჩვეულებრივად მე იყო 1000. აი შენ და ბებია შენ. ნა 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 ნა.